აი ია როგორც იწერებოდა იაკობო გოგოშვილი როგორც წერდა. ეგ არის პროსტო პწიჩკით აქვს ჩამატებული. ანუ გამოდის რომ სექსუალობის ან სს ჩამატებული სექსია, თან აი ისა გამოდის და თან გამოდის რომ სექსის აია რა. ხოჩი ბევრ გამქონდა ნანახი სავაჭრო აპარატები. ანუ აი მაგალითად კოლიზეუმთან შედარებით ბევრად მეტად აღფრთოვანდი დურექსის სავაჭრო აპარატით, რომელიც იდგა აფთიაქთან, რომელიც 8 საათზე იკეტებოდა, მაგრამ მთელი ღამის განმავლობაში ადამიანისთვის მაინც იყო ხელმისაწვდომი პრეზერვატივი. პირველივე დღიდანვე მოყოლებული ვიცოდი, რომ ამ პრეზერვატივებს უნდა ქონოდათ უნიკალური დიზაინები და უნდა ყოფილიყო გამოხმაურება თითოეულ სოციალურ მოვლენაზე თუ დაგროვილ გამოცდილებაზე ქართულ სექსოლოგიაში, ნუ სექსოლოგიაში ბჭალებში. მე თვითონ, როცა არ მჭირდებოდა პრეზერვატივი არანაირად ცხოვრებაში, აი ესე კოლების დონეზე შევდიოდი ხოლმე აფთიაქებში და ვცდილობდი რომ მეყიდა, ჩვენ ან სრულწლოვანი არც ვიყავი, მაგრამ თუნდაც ეგ დარღვევა იქნებოდა თუ არა, მაგის შესამოწმებლად და ნუ აღმოვაჩინე რომ ზოგან ჩვეულებრივად მოყიდიან მიუხედავად ჩვენ როგორ გამოიყურები და მგონია რომ სწორია ნებისმიერი ასაკის მომხმარებელს უნდა მიყიდო პრეზერვატივი, იმიტომ რომ ვერავის პირად ცხოვრებას ვერ გააკონტროლებ თუ არ არის 16 წლის ქვემოთ. ამ სტიკერის გარდა ამას სხვა ღირებულებებიც აქვს QR კოდით. ციფრული კომუნიკაცია ყველა პრეზერვატივიდან არის, იმიტომ რომ მაინც მთელი დღე ტელეფონებში და კომპიუტერებში ვარ თავი ჩაყოფილი და მათ შორის სექსის დროს ძალიან ხშირად გამიგია რომ ვიღაც ვიღაცაები სკროლავენ და კონცეფციის მუღამი ზუსტად მაგასია რომ რაზე ერთჯერადია ის შეიძლება რომ ერთჯერადადაც მოიხმარო და თან დაიმახსო რომ დავუშვათ უნიკალურ დიზაინს მიხედვით ვისთან როგორი დრო გაატარე დააკრა სტენკაზე ან ტელეფონზე ან ვისაც როგორი ფანტაზია აქვს იმის მიხედვით ზუსტ თავებზეც იკრავენ ინტერვიუებში ყველგან ხაზგასმული მაქვს რომ ეს კომპანია იქნება იმისთვის რომ შეცვალოს საზოგადოებრივი აზრები, ქცევები, ტაბუები, კლიშეები. პრეზერვატივი ძალიან კეთილშობილური რაღაცაა, ნებისმიერი ბრენდის და რაც უფრო მეტი შემხებლობა იქნება თუ უკეთესი და გვიცოდი ახლობით უკვე 13-14 წლის ასაკშიც რომ მე ვიქნებოდი ესეთი და ამაზე ბევრად უკეთესი, იმიტომ რომ ის პიკი ჯერ კიდევ არ არის დამდგარი და სინამდვილეში მე ბევრად აკადემიური ადამიანი ვარ, მაგალითად ოპერა, თეატრი, მუზეუმი, ბოტანიკური ბაღის დამთვალიერებელი და მაყურებელი უფრო ვარ ვიდრე დავუშვათ კლუბის. სექსთან დაკავშირებით როდის უნდა მქონოდა პირველი სექსუალური ურთიერთობა? ზუსტად ვიცოდი რომ 18 წლამდე ეგ არ მოხდებოდა, იმიტომ რომ სახელმწიფოს წინაშე მინდოდა ყოფილიყავი სრულფასოვანი მოქალაქე, სრულფასოვანი უფლებებით და მე ვყოფილიყავი ჩემს საქციელებზე და ქმედებებზე ყველას წინაშე პასუხისმგებელი. სექსშოპი ესეთი სახით ნამდვილად არ იქნება ის რაც იქნება ჩემი. ეს იქნება Sexhibition ISA და Sexhibition გულისხმობს სიტყვას რაც არის უფრო სამუზეუმო დასათვალიერებელი საექსპოზიციო სივრცე. ამ სექსშოპში შესვლა იქნება ფასიანი. შეიძლება არაფერი არ იყიდო და არ გინოდეს, მაგრამ თვითონ ეს გარემოც უნდა იყოს იმდენად საინტერესო დასათვალიერებლად, რომ იყოს ღირებული. თუმცა მომხმარებელს რო არ დარჩეს შეგრძნება, რომ მე შევედი და ფული გადავიხადე და არაფერი არ დამჩექინენ მატერიალური, გარდა იმისა, რომ მოგონებები და ასე შემდეგ, აუცილებლად კონკრეტულ ნიუც ექსკლუზიურ საჩუქარს თითოეულ ვიზიტორს გადავცემ. ყველაფრის ძვრად ვარ, იმიტომ რომ აქამდეც რაც მომხდარა, იმისთვისაც მზად ვიყავი და რაც შეიძლება იყოს მოსალოდნელი, ეგეც გასაგებია. თუმცა მგონია, რომ ეს ტემპები დაიკლებს, რადგან საზოგადოება ვითარდება და ის რაც გუშინ წინ იყო უჩვეულო და უცხო, ზეგ იქნება ჩვეულებრივი ამბავი.